ცოტა ხნის წინ ინტერნეტში ვიდეო გავრცელდა, სადაც უცნობი ავტორები ცნობილ ჰიტს ასრულებდნენ და ძალიან ბევრი ნახვა დააგროვა ამ სიმღერამ. მე რა გამღერებს უძინოზეცა ზამბახის პერი. გივიკოს და ავთოს სურდათ, რომ ამ სიმღერის სტუდიური ვერსიაც ჩაეწერათ, ხო და მე მათ დღეს სურვილს ავუსრულებ ზურა მელიქიძის სტუდიაში მოვედით ახლა და სიმღერას ჩავწერთ. ჰიტიც არის და ამასთან ერთად იმხელა იმპროვიზაცია აქვს გაკეთებული და ესეთ იმპროვიზაციით ასრულებს, რომ ცოტა შოკში ვარ, იმიტომ რომ ძალიან კარგი რაღაც გამოდის. მე რა მომხერებს უციროზეცა ზამბახის ფერი, თუ მილხის ბღერი თუ სევდიანო მაინც ამღერი. მე რა მომხერებს ვარდების უკვაყახაჩოს ფერი, ალბათ სიმღერა თუ დამანათლეს ოდამეწვერი. ჩიდო ბრიდო ჩიდო მარგალიტო და ლარალა, ჩიდო ბრიდო ჩიდო მარგალიტო და ლარალა. როცა მღერი ვარ შორიდან მათბობს ჩემი ბავშობა, შენ რომ გიყურებ მე ჩემს მომავალ სიმღერებს ხედა, დაუკითხავად სულში შემოდის ფარული სევდა. ჩიდო ბრიდო ჩიდო მარგალიტო და ამბობენ სიცოცხლის ბოლოს თუ მღერის გედი, სიმღერით მოხდეს ხვარავინად რო ამაზე მეტი. ჩიდო ბრიდო ჩიდო მარგალიტო და ლარალა, ჩიდო ბრიდო ჩიდო მარგალიტო და ლარალა. Thank you.